მაგა დედა შევეცი. ყველასას. გოგოსიანი და ბიჭიანა. იმიტომ. ანუ არ გინდა რომ იყოს? არა, რას ქვია? კაცი ღმერთმა იმიტომ შექმნა კაცი და ქალი. ხო ხვდებით, ანუ შვილები უნდა გააჩინონ და კაცი რო კაცთან დაწობა შვილს როგორ გააჩენს? კი, ბიოლოგიურად შეუძლიათ, მაგრამ მაგა დედა შევეცი, დედა რომელია და მამა რომელია, ხო უნდა გაიგოს შვილმა. ჩამოგიყალიბეთ აზრი? მაგა დედას შევეცი ყველასას გოგოსიან ბიჭიანად რატო და იმიტომ არა რას ქვია ღმერთმა იმიტომ შექმნა კაცი და ქალი ხომ ხვდები ანუ შვილები უნდა გააჩინოს და კაცი რომ კაცთან დაწובה შვილს როგორ გააჩენს ბიოლოგიურად კი შეუძლიათ მაგრამ მაგა დედას შევეცი დედა რომელია და მამა რომელია ხომ უნდა გაიგოს შვილმა ჩამოგიყალიბეთ აზრი კარგით. მაგა დედას შევეცი ყველასას. მაგა დედას შევეცი ყველასას. მაგა დედას შევეცი ყველასას. მაგა დედას შევეცი ყველასას. მაგა დედა შევეცი მე ყველასას გოგოსიან ბიჭიანად და რატო? იმიტომ არა რას ქვია ღმერთმა იმიტომ შექმნა კაცი და ქალი. ხომ ხვდები? ანუ შვილები უნდა გააჩინოს და კაც რომ კაცთან დაწובה შვილს როგორ გააჩენს? ბიოლოგიურად კი შეუძლიათ მაგრამ მაგა დედა შევეცი დედა რომელია და მამა რომელია? ხომ უნდა გაიგოს შვილმა? ჩამოგიყალიბეთ აზრი კარგი. მაგა დედას შევეცი ყველასას. მაგა დედას შევეცი ყველასას. მაგა დედას შევეცი ყველასას. მაგა დედას შევეცი ყველასას. მაგა დედას შევეცი მე ყველასას გოგოსიან ბიჭიანად და რატო? იმიტომ არა რას ქვია ღმერთმა იმიტომ შექმნა კაცი და ქალი ხომ ხვდები? ანუ შვილები უნდა გააჩინოს და კაცი რომ კაცთან დაწובה შვილს როგორ გააჩენს? კი ბიოლოგიურად შეუძლიათ მაგრამ მაგა დედას შევეცი დედა რომელია და მამა რომელია ხომ უნდა გაიგოს შვილმა? ჩამოგიყალიბეთ აზრი კარგით. მაგა დედას შევეცი ყველასას. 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 მაგა დედას შევეცი ყველასას.